გამარჯობა, მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ MegiBeauty, ეს არის ჩემი YouTube არხი. ვიცი რომ დიდი ხანი არ დამიდია ვიდეო YouTube-ზე. Instagram-ზე მივიღეთ თქვენი წერილები. პირველ რიგში უღრმესი მადლობა პოზიტივისა და ყურადღებისთვის. ძალიან სასიამოვნოა, როდესაც თქვენგან ამხელა სიტყვა მოდის. ძალიან მადლიერი ვარ ამისთვის. ვინც არ იცით, გეტყვით რომ მქონდა კოვიდი. არა ისეთ რთულ ფორმებში, რომ ჰოსპიტალიზაცია დამჭირვებოდა, თუმცა 3 დღის განმავლობაში მაინც ვერ ავდექი ლოგინიდან, ძალიან გამიჭირდა ეს 3 დღე. ვიწექი და უბრალოდ თავის ტკივილი მაწუხებდა ძალიან და აქედან გამომდინარე თავბრუსხვევა და პირღებინების შეგრძნებაც მქონდა. ასევე ამ ყველაფერს ემატებოდა სიცხეც. ერთ სიტყვით ნამდვილად არ მქონდა ცხოვრებაში საუკეთესო დღეები. გამომდინარე აქედან ვერც ვიდეოს ჩაწერას და მონტაჟზე ხომ საუბარი ზედმეტი არის, ამას ვერ შევძლებდი. რა თქმა უნდა, ვიყავი იზოლაციაში, ვიღებდი ბევრ სითხეს, ვაკონტროლებდი სატურაციას, ინტენსიურად ვიზომავდი სიცხესაც. ძირითადად ჩემი სიმპტომები უკვე გითხარით, იყო თავის ტკივილი, ძლიერი ძალიან, სხვათა შორის, აქედან გამომდინარე მქონდა თავბრუსხვევაც და პირღებინების შეგრძნებაც, მქონდა დაბალი სიცხე, სხვათა შორის ყელის ტკივილი და ხველა არ მქონია. ვიცი რომ ამის მოსმენა არ არის სასიამოვნო, უბრალოდ ძალიან ბევრმა თქვენგან მომწერა Instagram-ზე. ამ საშუალებით ვახერხებდი თქვენთან კონტაქტს და საუბარს. და მეკითხებოდით სიმპტომებზე, თუ რა სიმპტომები მქონდა, ასე რომ ამის თვალსაჩინოებისთვის გიზიარებთ. ეხლა ამ ინფორმაციას სხვა მხრივ მე არ ვარ ექიმი და შესაბამისად ვერანაირ რეკომენდაციას ვერ გავცემ, უბრალოდ პრაქტიკა გაგიზიარეთ, რა თქმა უნდა, თუ დაგიდასტურდებათ კოვიდი, აუცილებლად უნდა მიმართოთ ოჯახის ექიმს, ჩააყენოთ საქმის კურსი და მკაცრად მიყვეთ მკურნალობის დანიშნულებას. რაც შეეხება დატოვებას, თუ რა დამიტოვა კოვიდმა, ეს არის კანის სიმშრალე, ძალიან ძლიერი, ასევე თმის და პირის სიმშრალეც და დამიტოვა კიდევ თავის ტკივილი, რომელიც მაინც და მაინც ჯერჯერობით ვერ დავამარცხე, თუმცა როგორც ამიხსნეს, გარკვეული დროის შემდეგ ეს პრობლემაც მოგვარდება. ნელა გონზეც მოვდივარ, ვუბრუნდები ნორმალური ცხოვრების რიტმს, ასე რომ სულ მალე ახალი ვიდეოთი შემოგიერთდებით. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა თქვენი წერილებისთვის, ძალიან ბევრს ნიშნავს, მაშინ როდესაც ცუდად ხარ და სხვა ადამიანი შენით ინტერესდება და უბრალოდ გისვამს კითხვას თუ როგორ ხარ. უღრმესი მადლობა ამისთვის და კიდევ ერთხელ ძალიან მადლიერი ვარ. ეხლა კი წავედი, გისურვებთ ჯანმრთელობას, მიყვარხართ მომავალ შეხვედრამდე.